ამასობაში მოსაღამოვდა. შემდეგი მონაწილე ჯონი ანთია, ზუგდიდელი რეპერი. სურს რომ ნიჭიერი სერინდა გაგვაცნოს საკუთარი შემოქმედება. მე ვარ ჯონი ანთია, იგივე ანთი 14 წლის ქალაქი ზუგდიდელი. ეს რეალური სახელი და გვარია თუ ჩვენ ზონი? ჯონი ანთი. ანთი. ანთია გვარი. ანთია გვარი. ნახევარი წლეზე გამიტაცა თვითონ რეპმა და დღესდღეობით მაქვს რამოდენიმე სიმღერა დაწერილი. სიმღერა, რომელიც დღეს უნდა შევასრულო, დაიწერა ერთი გოგონასათვის, რომელიც მიყვარდა. ის გოგონა ჩვენთვის არაფერს აღარ წარმოადგენს, მაგრამ ეს სიმღერა არის და დარჩება სამუდამოდ. სერიოზული მომენტია. ეს სიმღერის მიხვდებით რაც მოხდა მაშინ. ძალიან კაი, მოდი. აბა გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია, მაგვარი? ანუ ანთი არის ჩემი ფსევდონიმი და სახელი და გვარია ჯონი ანთია. ფსევდონიმი რანაირად არის? გვარი ქონი ანთია. ანუ ჯონი სულ ანთია თუ როგორ არის? ხო. კარგი, მეტი არ აგინთებთ ახლა. მედი არ აგიტებ ხა. რა უნდა გააკეთო? უნდა გავრიპო. რას მე დაყოლაგე? აბა ანთე. ხამე უშენობამ გადამრიან ფლატ. იქნები ზე ვიპოვო დაკარგული გზა, გზა შენთვის ავაღელვე ოცნებების ზღვა. შემჭირდები მხოლოდ ვერ მიშველი სხვა. გათენდება ფიქრები და აღამდება ისევ. კარგად დაიმახსოვრე თუ ამ სიტყვას ისმენ, თუ ჩვენი ქნობები ქარმაშორ წაიღო. ხოლარ განმეორდება ისაც გუშინი იყო. გამიზნული ფიქრები შენთან ვიქნები. მე გაჩუქებ ლამა სიტყვას, მაგრამ შენ აღარ გამჩაფ მას. შენ მიხვდე გეგასი სოფოსი ყველა სიქსი ანთია, სიქსი ანთია, ანთია ჯონი ანთია. გეძებენ თვილი ხელები დღეს ნიჭიერში ყველაფერი ანთია, ჯონიც ანთია. ჯონი ნახე, აი სამივე ანთია. ესე იგი პრობლემა რა არის? მოკლედ რო გითხრა, ტექსტი ნუ ნორმალურია, მისამღერში ცოტა სმენა რო უნდა, აი მან ძალიან დიდი პრობლემაა. ჯონი, შენ არის იქ ქართულ რეპს რამხელა ტრადიცია აქვს? ესე ზერელე დამოკიდებულება ამ ტრადიციას რომ გაგრძელება უნდა, ეხე ხო იცი, მაგრამ შრომაც ბევრი უნდა, ჯონი. და ნამდვილად ეს კარგ შესრულებასთან ძალიან შორს იყო. ჯონი, არაფერი გამოა ამ საქმიდან, მე ვამბობ არას. სამწუხაროდ არა. სამიანთი არა. აური ხოცები უფრო და უფრო და აი სწორი მიდგომა. კარგი. 3x ანთია, ჯონი კი თულანთია. აბა. უნდა ენთოს. აბა კარგად. ჯონის შემოქმედება ჟიურისთვის საინტერესო არ აღმოჩნდა. რეპერი შემდეგ ტურში ვერ გადავიდა.